საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარე არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს შეხვდა. კონკრეტულად რა ახალ დეტალებზე ესაუბრა ეს შენგეხებას წარმომადგენლებს საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარე და რატომ ვერ ხედავს ირაკლი შოთაძესთან შეხვედრის აზრს? ბელა ზაქაიძე გვეტყვის პირდაპირ ეთერში. ბელა, ხომ არ გახდა ცნობილი კონკრეტული გვარები მოსამართლების, ვიზეც პაპუაშვილის თქმით ზეწოლა ხორციელდებოდა ან შეხვედრაზე ხომ არ უსაუბრიათ, რა მტკიცებულებები არსებობს? კონკრეტული გვარები და კონკრეტული გახმაურებული საქმეები ამ შეხვედრაზეც არ დასახელებულა, როგორც საკონსტიტუციო სასამართლომ, სასამართლოს თავმჯდომარემ ერთსაათიანი დახურული შეხვედრის შემდეგ ჟურნალისტებთან განაცხადა. არასამთავრობოებმა გამოთქვეს მზადყოფნა, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეებს, რომლებზეც ზეწოლა ხორციელდებოდა, მხარს დაუჭერენ, დაიცავენ მათ, დაეხმარებიან როგორც სამართლებრივად, ასევე საზოგადოებრივი ზეწოლის გზით. გიორგი პაპუაშვილმა განაცხადა, რომ ირაკლი თაძესთან თავად პროკურორთან შეხვედრის აზრს ჯერჯერობით ვერ ხედავს. მისი თქმით, მთავარია უმაღლეს პოლიტიკურ ფიგურებთან შეხვედრა და მათგან გარანტიის მიღება, რომ ამ საქმის ობიექტური გამოძიება მოხდება. თუ კი ასეთ გარანტიას მიიღებს, მხოლოდ ამის შემდეგ აქვს მისი თქმით აზრი ირაკლი შოთაძესთან შეხვედრას. როგორც პაპუაშვილმა განაცხადა, მანამდე პროკურატურას არენდობა, ვინაიდან არაერთხელ გადაუგზავნა წერილი განცხადება საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეებზე ზეწოლას თან დაკავშირებით, რომელზეც არათუ რეაგირება, არამედ პასუხიც კი არ მისვლია. და პრეზიდენტთან შეხვედრის შემდგომ ეს ადვილი არ იქნება პროცესი, იმიტომ რომ აგერ ამოხსნა, რომ ორჯერ გაგზავნილია მთავარ პროკურატურაში ზეწოლის ფაქტები, არც ეს რეაგირება, წელიწად არ გამოგზავნილა, ესე იგნორირება, 4 წუთს გამგეობა უკაცრავ, 4 წუთს გასულში ეგერ არ გააკეთეს, რომ საკუთარ სასამართლოს პასუხი არ აღიქვეს. შემდეგ ორჯერ ტელევიზიით გამოაცხადა, მათ შორის იუსტიციის მინისტრზე. მე არ გამედია თუ რამე გამოძიება იყო. არა, ორჯერ ორ ფაქტზე, ერთხელ ვაჭრობასთან დაკავშირებით, როცა ვენეციის კომისიას მივაჭრებოდა, მოდიარი ყოფილიყავ ხელისუფლებ, მეორეჯერ კიდე კადრებთან და აქცეზე გამოძიება არ იყო პირიქით. ამ ფაქტების შემდეგ გაძლიერდა ზეწოლა, უკვე ჩემზე ნაკლებად გადავიდნენ უკვე ჩვეულებრივ მოსამართლებზე, იმიტომ რომ მიხვდა რომ ალბათ ვერ გამტეხთ. ასე რომ არავითარი დობა არ არის, ამიტომ ჩვენ ერთად შევიმუშაოთ, რომ დობა აღდგეს ელემენტარული პრეზიდენტთან პოლიტიკურ ხელმძღოლობას ერთად მექანიზმი, თუ რა მექანიზმის გამოყენებით, მათ შორის არასამთავრობო შეიძლება გუჩიო იქნება შესაძლებელი, რომ იმ რომ საშუალება მიეცეთ მოსამართლეებმა ნორმალურად გააგზავნონ საქმიანობა. როგორც უკვე გითხარით, კონკრეტული გახმაურებული საქმეები და კონკრეტული მოსამართლეების გვარები არ დასახელებულა, თუმცა როგორც ნინო ლომჟარიამ სამართლიანი არჩევნების წარმომადგენელმა განაცხადა, გიორგი პაპუაშვილმა ისაუბრა ზეწოლის და შანტაჟის მეთოდებზე. მისი თქმით, პაპუაშვილმა არასამთავრობოებს უთხრა, რომ პირადი ცხოვრების კადრებით აშანტაჟებდნენ საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეებს, როგორც ლომჟარიამ და ასევე შეხვედრაში მონაწილე სხვა არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებმა განაცხადა. პროკურატურას აქამდე უნდა მოეხდინა რეაგირება, მიუხედავად იმისა, რომ პაპუაშვილი ჯერ არ შეხვედრია მთავარ პროკურორს და ოფიციალურად არ მომხდარა მისი მხრიდან დაკითხვაში მონაწილეობის მიღება. აქამდე საჯარო განცხადების საფუძველზე პროკურატურას უნდა მოეხდინა რეაგირება და დაეწყო ამ საქმეზე. არასამთავრობოები მიიჩნევენ, რომ ეს არის სერიოზული, მნიშვნელოვანი განცხადება და არც ერთი შეკითხვა ამ საქმესთან დაკავშირებით პასუხგაუცემელი არ უნდა დარჩეს. მან გვიამბო რამოდენიმე ფაქტის შესახებ, რომელსაც უკანასკნელი თვეების განმავლობაში ჰქონდა ადგილი, არ ყოფილა დასახელებული კონკრეტული მოსამართლეების სახელი და გვარი, ანუ იდენტიფიცირება არ მომხდარა ამ მოსამართლეების მიმართ, თუმცა ის ფაქტები, რაზეც ისაუბრობდა, შეიცავს მოსამართლის მიმართ პირადი ცხოვრების ამსახველი კადრებით, ვთქვათ, შანტაჟის და ზეწოლის მცდელობას. ჩვენ მოვისმინეთ სხვა მოსამართლეების კომენტარებით, ისინი ამბობდნენ, რომ არანაირ ზეწოლას ადგილი არ ქონია, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ კონკრეტულად ვიცოდეთ, ვისი არის აქ საუბარი და რა ტიპის ზეწოლაზეა საუბარი, და ცხადია, ჩვენს გავაკეთებთ ყველაფერს იმისთვის, რომ ყველა ადამიანმა, რომელიც ჩართული არის ამ საკითხებში და რომელზეც განსაკუთრებით განხორციელდა ზეწოლა, ითანამშრომლონ გამოძიებას. გიორგი პაპუაშვილი გამოთქვა მზადყოფნას, რომ შეხვდეს პრემიერ-მინისტრს, როდესაც ამ საარჩევნო სიტუაციის ფონზე გიორგი კვირიკაშვილი შეხვედრისათვის მოიცლის. თავის მხრივ არასამთავრობო ორგანიზაციებმა გამოთქვეს მზადყოფნა, რომ ინდივიდუალურად იმ კონკრეტულ მოსამართლეებს შეხვდებიან, რომლებზეც გიორგი პაპუაშვილის განცხადებით ზეწოლა ხორციელდებოდა. მადლობა ბელა, პირდაპირ ეთერში ბელა ზაქაიძე საუბრობდა.